Ai grăzălebat oare să cartuielușii pitbullis jicis zâglis scola. Regulația epse da controlis mecanisme epse uplebe dam celebi da kinologe bicien xod recomandatie epse tlebien. Să cătchi gânsa cu trebuie actualuri. Mășem de gătarat bulu perioci am jicis zâglebis. Adamian epse tabdesc mășem trebuie bici găxirda. Arariz gamuri scoli garcoli regulația epse modchomnit concretul ma organizatie ma canum deblepsat mimarton. Kinologiuri testebi ქცევის კორექცია სპეციფიკური წრთნა და განსაკუთრებული ყურადღება ის მთავარი ფაქტორებია, რომლებიც ცხოველთა უფლებადამცველების აზრით პიტბულის ჯიშის მიყვანამდე ყველა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს. Ამ ჯიშის ძაღლების მხრიდან გახშირებული თავდასხმების სპეციალისტების შეფასებით, უმეტეს შემთხვევაში პიტბულის არასწორი, აგრესიული ან სასტიკი მეთოდებით აღზრდას უკავშირდება. Აბსოლუტურად მთელი ჯოჯოხეთზე, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ხდება, ძირითადად გამრავლებლები არიან დამნაშავეები და მით უმეტეს ესე ჯიშზე, სადაც გენეტიკურად შეიძლება მოცემული იყოს ეს აგრესია, რადგან ისევ ადამიანმა გამოიყვანა ეს ჯიში აგრესიისთვის. Იმას რომ ყველა ცხოველს და განსაკუთრებით პიტბულივით ძლიერ ძაღლებს ინდივიდუალური მიდგომა და გაწვრთნა სჭირდება, კინოლოგებიც ამბობენ. ძაღლების აღზრდის მეთოდები განსხვავებულია, თუმცა სპეციალისტები განმარტავენ, რომ არსებობს ჯიშები, რომლებსაც აგრესია გენეტიკაში აქვთ და ხშირად ამ ქცევის მაპროვოცირებელი შესაძლოა ნებისმიერი არააგრესიული ქმედებაც კი გახდეს. Აუცილებელი არის მისი ხასიათის, ტემპერამენტის, აბსოლუტურად გენეტიკის ყველაფრის გათვალისწინება, რადგან შემდეგ ესეთ სავალალო შედეგები არ მივიღოთ. Აუცილებელია პიტბული მოხდეს გამოცდილი ადამიანის ხელში. Აუცილებელია ძალიან ბევრი დროის დათმობა, ვარჯიში, წვრთნა. Sfârșitul შემთხვევაში ვიღებთ ხოლმე ძალიან ცუდ შედეგს. Ნუ რეალურად რომ ვთქვათ, პიტბული არ უნდა იყოს ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომი. Ცხოველთა უფლებადამცველები საკანონმდებლო დონეზე პიტბულის გამრავლების დარეგულირების აუცილებლობას ხედავენ და აცხადებენ, რომ კაცრად გასაკონტროლებელია ისიც, თუ ვის შეიძლება ჰქონდეს უფლება ამ ჯიშის ძაღლი იყოლიოს. Ავიღოთ თვითონ მაგალითი მეზობელი ქვეყნებიდან, ჩავთვით ისინი ამ პროცესში, შევეკითხოთ, როგორ შეიძლება რომ ეს ჩვენ მოვაგვაროთ, რომ აი არ გამრავლდეს ესე და ყველას არ მიეცეს უფლება გამრავლონ ამ კატეგორიის ცხოველი და შედეგზე მე ჩვენ თვითონ გავალთ, იმიტომ რომ არ გამრავლდება, ასე ხელმისაწვდომი მარტივად არ იქნება, აღარ ეღირება უკვე ის 100 და 200 ლარი, შესაბამისად ყველა ვერ შეძლებს ამ ცხოველის ყიდვას. Შესაძლოა მალე ცხოველთა უფლებადამცველებმა საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტს მიმართონ. Მიზეზი პიტბულის ჯიშის ძაღლების მხრიდან გახშირებული თავდასხმებია. Ერთ-ერთი ასეთი ფაქტი გუშინ თბილისში მოხდა. Ოჯახის კუთვნილმა ძაღლმა მცირეწლოვანი დაგლიჯა. Ბავშვი, რომელსაც ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა, ამ დრომდე მძიმე მდგომარეობაშია.